სხვადასხვა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტობის კანდიდატზე და პირველი გამოხმაურებები პენსილვანიაში დონალდ ტრამპის ამომრჩეველთან შეხვედრას სროლა მოჰყვა. ყოფილმა პრეზიდენტმა დაზიანება სახის არეშემი იყო. ვიდეოკადრებში ჩანს, რომ ტრამპის მისამართი ცეცხლსასროლი იარაღიდან მაშინ ისროიან, როცა ის ტრიბუნასთან სიტყვით გამოდის. როგორც საგამოძიებო სამსახურებში ამბობენ, თავდამსხმელი 20 წლის მამაკაცი იყო, რომელმაც იქვე მდებარე შენობის სახურავიდან ისროლა. ახალგაზრდა მამაკაცი სამართალდამცავებმა რამდენიმე წამში გაანეიტრალეს, თუმცა თავდამსხმელმა რამდენჯერმე გასროლა მაინც მოასწრო და მომხდარს ადგილზე შეკრებილი მოქალაქეებიდან ერთის სიცოცხლე ემსხვერპლა. კიდევ ორი კი კლინიკაში კრიტიკულ მდგომარეობაში იმყოფება. ფაქტზე ხმაურებიან და შეშფოთებას გამოთქვამენ მსოფლიო ლიდერები. ცოტა ხნის წინ პირველი კომენტარი გააკეთა თავად ტრამპმაც. დეტალები საალმე თორაძის რეპორტაჟში. Экс-президент Дональд Трампзе 20 წლის თომას კრუქსის თავდასხმის მოტივი უცნობი რჩება, თუმცა თავად თავდამსხმელის შესახებ დამატებითი დეტალები ხდება ცნობილი. კრუქსმა ბეთელ პარკის საშუალო სკოლა 2 წლის წინ წარმატებით დაამთავრა. მას $500 ღირებულების ჯილდო აქვს მიღებული მათემატიკისა და მეცნიერების ეროვნული ინიციატივისგან. CNN-თან საუბარში თომასის мама მეთიუ კრუქსმა განაცხადა, რომ თავად ცდილობს დაადგინოს რა მოხდა და ის სამართალ დამცველებთან თანამშრომლობს. თომას კრუქსის ლიკვიდაცია საიდუმლო სამსახურმა ტრამპის მიმართ განხორციელებული გასროლიდან რამდენიმე წამში განახორციელა. მანამდე ის სახურავზე გადაადგილების დროს თვითხელვალებმა შენიშნეს. ჩვენ შევნიშნეთ ბიჭი, რომელიც სახურავზე ხოხვით გადაადგილდებოდა, ჩვენგან დაახლოებით 50 ფუტის დაშორებით. ძალიან მკაფიოდ ხედავდით, რომ ხელში ცეცხლსასროლი იარაღი ეკავა. პოლიციას და საიდუმლო სამსახურს მიუთითეთ, რომ სახურავზე კაცი იყო. პოლიცია დაბნეული დარბოდა ქვემოთ, საიდუმლო სამსახური კი მეორე შენობიდან გადმოგყურებდა, მაგრამ მათი მხრიდან არ ჩანდა ეს კაცი ამ შენობის დაქანებული სახურავის გამო. ვეუბნებოდით, რომ აქედან ხედავდით მას და მიკვირდა, თუ რატომ აგრძელებდა ტრამპი ჯერ კიდევ საუბარდა არ გაჰყავდათ სცენიდან. ახლა ექს-პრეზიდენტზე თავდასხმის საქმის გამოძიების ფედერალური ბიურო, საიდუმლო სამსახური და შიდა უსაფრთხოების დეპარტამენტი იძიებს. პოლიტიკოსები და საზოგადოება საიდუმლო სამსახურისგან იშვერენ ხელს და დაკისრებული მოვალეობის წარუმატებლად შესრულებაში სდებენ ბრალს. 22 ივლისს კონგრესშია მოსმენაზე დაბარებული საიდუმლო სამსახურის დირექტორი კიმბერლი ჩითლი. Take a look at what happened. ამერიკის რიგით 45 პრეზიდენტ ცეცხლი პენსილვანიის შტატში ამომრჩევლების წინაშე სიტყვით გამოსვლის დროს გაუწესეს. დონალდ ტრამპმა ჭრილობა ყურის არეში მიიღო. შეიძლება ითქვას, მილიმეტრებით გადაურჩა სიკვდილს. ცოტა ხნის წინ ტრამპმა მისავე სოციალურ ქსელში კიდევ ერთი განცხადება გამოაქვეყნა. მადლობას გიხდით ყველას თქვენი ფიქრებისა და ლოცვებისთვის. ღმერთმა არ დაუშვა მომხდარიყო წარმოუდგენელი. ჩვენ არ შეგვეშინდება, სანაცვლოდ ვიქნებით მტკიცე ჩვენს რწმენაში ბოროტების წინაშე. ჩვენი სიყვარული მიმართულია მსხვერპლისა და მათი ოჯახების მიმართ. ლოცულობთ დაშავებულთა გამოჯამრთელებისთვის და გულში ვინახავთ იმ დაშავებული მოქალაქის ხსოვნას, რომელიც ასე საშინლად მოკლეს. ახლა როგორც არასდროს მნიშვნელოვანია ერთად დგომა და ნამდვილი ამერიკული ხასიათის ჩვენება, ძლიერება და სიმტკიცე, რომ არ მივცეთ ბოროტებას გამარჯვების უფლება. მომხდარის გამო დელავერიდან დაუყოვნებლივ თეთრ სახლში დაბრუნდა პრეზიდენტი ჯო ბაიდენიც, რომელმაც თავდასხმა დაგმო და პრეზიდენტ ტრამპსაც ტელეფონით ესაუბრა. ეს იყო ტრამპის მიტინგი, ის უნდა ყოფილიყო მშვიდობიანი, უნდა ჩატარებულიყო უპრობლემოდ. ამერიკაში ასეთი ძალადობის ადგილი არ არის. ეს ავადმყოფობაა. ვერ დავუშვებთ ასეთი რამ ხდებოდეს. ამას ვერ შევეგუებით. მინდა მადლობა გადავუხადო საიდუმლო სამსახურს და ყველა სააგენტოს. ტრამპზე თავდასხმის გამოხმაურებები მოყვა მსოფლიო ლიდერებისგან, რომლებიც გმობენ ექს-პრეზიდენტის მკვლელობის ცდელობას და თანაგრძნობას უცხადებენ მას. მჯერა, რომ თავდასხმის გამოძიება ყველაზე ეფექტური გზით წარიმართება და დამნაშავეები და წამქეზებლები უმოკლეს ვადაში დაიჯებიან, რათა ჩრდილი არ მიაყენონ ამერიკის შეერთებული შტატების არჩევნებსა და გლობალურ სტაბილურობას, როგორც თურქეთი ჩვენ გვერდში ვუდგავართ მეგობარ და მოკავშირე ამერიკელ ხალხს. შოკირებული ვარ ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი პრეზიდენტის დონალდ ტრამპის მკვლელობის მცდელობით. ვუსურვებ მას სწრაფ გამოჯამრთელებას და ჩემი ფიქრები დაზარალებულებთანაა. გმობ ამ თავდასხმას. პოლიტიკურ ძალადობას ადგილი არ აქვს ჩვენს დემოკრატიულ ქვეყნებში. ნატოს მოკავშირეები ერთად დგანან ჩვენი თავისუფლებისა და ღირებულებების დასაცავად. ჩემი ფიქრები პრეზიდენტ დონალდ ტრამპთანაა, რომელიც მკვლელობის მცდელობის მსხვერპლი გახდა. ვუსურვებს სწრაფ გამოჯამრთელებას. დაღუპულია მიტინგის მონაწილეც, რამდენიმე დაშავებულია. ეს ტრაგედიაა ჩვენი დემოკრატიისთვის. საფრანგეთი იზიარებს ამერიკელი ხალხის ამ შოკსა და აღშფოთებას.
ამერიკის პრეზიდენტობის კანდიდატზე დონალდ ტრამპზე თავდასხმა ამაზრზენია. უსურვებ მას სწრაფ გამოჯანმრთელებას. ჩემი ფიქრებით, თავდასხმის შედეგად ყველა დაზარალებულთანაა. ასეთი ძალადობრივი ქმედებები საფრთხეს უქმნის დემოკრატიას. მომხდარის გამო გაძლიერებულია უსაფრთხოების ზომები ტრამპის რეზიდენციებთან და საარჩევნო შტაბთან. ასევე გამკაცრდება უსაფრთხოება წინა საარჩევნო კამპანიის დასრულებამდე, მათ შორის რესპუბლიკური პარტიის ყრილობაზე, რომელიც რამდენიმე დღეში, 15-18 ივლისს, ვისკონსინის შტატში გაიმართება და სადაც დონალდ ტრამპს პარტიის პრეზიდენტობის ოფიციალურ კანდიდატად წარადგენენ.